ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესი მეგობარი აქტის ხელახლა განხილვას გეგმავს. განახლებული კონგრესის პირველი სხდომა დღეს თბილისის დროით 20 საათზე დაიწყება და მეგობარი აქტი იქნება ერთ-ერთი პირველი კანონ-პროექტი, რომლის განხილვაც სხდომაზე მოხდება. აქტი ორპარტიულია და როგორც საქართველოს მოქალაქეების მხარდაჭერას, ასევე ანტიდემოკრატიული ქმედებებისთვის პასუხისმგებლობის დაყენებას ითვალისწინებს. მისი ავტორი ჰელსინკის კომისიის თავმჯდომარე რესპუბლიკელი კონგრესმენი ჯო უილსონია, რომელიც ქართული ოცნების კრიტიკით გამოირჩევა და მის მთავრობას დიქტატორულ რეჟიმად მოიხსენიებს. მეგობარი აქტი უილსონმა კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტში გასულ წელს რუსული კანონის მიღებისა და ენტონი ბლინკენის მიერ ამერიკა-საქართველოს ურთიერთობების ყოვლისმომცველი გადახედვის დაწყების პარალელურად წარადგინა. აქტი განსაზღვრავს ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკას საქართველოში დემოკრატიული ღირებულებების, ადამიანის უფლებებისა და კანონის უზენაესობის დასაცავად. საქართველოში ბოლოდროინდელი დემოკრატიული უკუსვლის საპასუხოდ აქტი მოითხოვს საქართველოს მთავრობის ქმედებების, რუსეთსა და სხვა ავტორიტარულ რეჟიმებთან მისი კავშირების გაძლიერებულ შესწავლას. არასათანადო გავლენა და სანქციების თავიდან აცილება, ანგარიშები საქართველოში კორუფციული პრაქტიკის შესახებ, რომელიც მხარს უჭერს რუსეთის ინტერესებს და სანქციების თავიდან აცილებას. საქართველოში რუსული დაზვერვის შეღწევისა და ჩინეთის პოტენციური თანამშრომლობის შეფასება, იდენტიფიკაცია, სანქციებისა და მოგზაურობის აკრძალვის დაწესება იმ პირებისთვის, რომლებიც ძირს უთხრიან დემოკრატიას საქართველოში. საქართველოში მნიშვნელოვანი დემოკრატიული პროგრესის დადასტურების შემდეგ მეგობარი აქტი საქართველოსთვის შტატების დახმარებასაც გულისხმობს. მოლაპარაკებები საქართველოსთან უფრო შეღავათიანი სავაჭრო ხელშეკრულების დადებაზე, გაცვლის გაფართოება და სავიზო რეჟიმის გამარტივება, ეკონომიკური პაკეტის შემუშავება, უსაფრთხოებისა და თავდაცვითი მხარდაჭერის უზრუნველყოფა რუსეთის აგრესიის დასაძლევად. მეგობარი აქტის ხელახლა განხილვასთან ერთად ჯო უილსონი კონგრესში ქართული კოშმარის არაღიარების აქტის წარდგენასაც გეგმავს. როგორც უილსონი თავად განმარტავს, აქტი ფოკუსირებული იქნება იმაზე, რომ ქართული ოცნების დიქტატორული რეჟიმი ლეგიტიმურად არ იქნას ცნობილი.